Ok, me comprego. Ჩვენთვის დიდი პატივია დღეს ამ ტრიბუნას თანდგომა და იმ ისტორიულ პროცესში მონაწილეობა თქვენთან ერთად, რაც არის რამდენიმე ათწლეულის და შეიძლება ითქვას რამდენიმე საუკუნის ოცნების რეალიზება, განხორციელება. ჯერ კიდევ 2011 წლის 22 ივლისს, როცა ბათუმში ჩატარდა მერვე საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს ევროპული გზა, ევროკავშირის გაფართოებისა და ევროპის სამეზობლო პოლიტიკის კომისარმა ბატონმა შტეფან ფულემ ბრძანა, რომ ევროპული გზა საქართველოსთვის შესაძლოა არ არის ყველაზე მარტივი გზა, მაგრამ ქვეყნის პოლიტიკური და ეკონომიკური სტაბილურობისათვის ეს ერთადერთი რეალური მიმართულება და ეს ფრაზა, ეს ნათქვამი დღეს მართლა რეალობად იქცევა იმით, რომ ჩვენ რატიფიცირებას მოახდენთ ამ შეთანხმებას. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, რაზეც მინდა საუბარი გავაგრძელო, ამ შემთხვევაში რაზეც მინდა აქცენტი გავაკეთო, რა თქმა უნდა ეხება ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შეთანხმებას, კომპონენტს, რას ნიშნავს ღრმა და ყოვლისმომცველი. ტრადიციულად თავისუფალი ვაჭრობის სახე სტანდარტული შეთანხმები ითვალისწინებს საქონლისა და მომსახურების ბაზრების ორმხრივ გახსნას. ამ შეთანხმებას ღრმა და ყოვლისმომცველი ეწოდება იმიტომ, რომ ის უფრო ბევრად და ღრმასაკიც მოიცავს. მოგესალმებით, რომ ჩვენ დღესაც სარგებლობთ ეგრეთ წოდებული GSP+-ის სავაჭრო სისტემით ევროპის ქვეყნებთან და აქ დგება საკითხი, რამდენად ჩვენ ვიყენებთ იმ შესაძლებლობებს, იმ პრეფერენციებს, რომელსაც აწესებს GSP+ და რამდენად გამოვიყენებთ მომავალში DSFTA-ის მიერ შემოთავაზებულ პრეფერენციებს, იმ სარგებელს რამდენად ავითვისებ და აქ დგება საკითხი, რომელიც აშკარად მიანიშნებს, რომ ბურთი ჩვენს მოედანზეა, ჩვენი გასაკეთებელია ძალიან ბევრი რამ, რომ ის შესაძლებლობები, რომელსაც ეს შეთანხმება გვაძლევს, გამოვიყენოთ სრულად. ყოვლისმომცველი ეს არის ხელშეკრულება იმიტომ, რომ ის მოიცავს ვაჭრობასთან დაკავშირებულ საკითხთა ფართო წრეს და ფართო დიაპაზონს, ხოლო ღრმა იმიტომ, რომ ის ისახავს, რომ აღმოფხვრას საზღვრების მიღმა არსებული დაბრკოლებები ვაჭრობისათვის. ევროკავშირის შიდა ბაზარი შედგება 28 წევრი სახელმწიფოსაგან მოგესალმებით და მთელი ეკონომიკური ურთიერთობის საფუძველი მათი არის ამ ბარიერების მოხსნა, მაღალი სტანდარტებისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის დამკვიდრება. ევროპაში არსებული სირთულეების მიუხედავად, ევროზონაში უმეტესობა ყველა, მათ შორის ევროსკეპტიკოსების კი, თანხმდებიან, რომ შიდა ბაზრის შექმნამ მის წევრებს უზარმაზარი სარგებელი მოუტანა. სკეპტიკოსები ნახან ახსენე, აქვე უნდა ვთქვა, რომ ხშირად როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ ამბობენ, რომ საქართველოს პრობლემებს შეუქმნის ის მაღალი სტანდარტები, რომელიც სტანდარტებსაც ჩვენ უნდა მიუახლოვდეთ ეტაპობრივად და ეს სამოქმედო გეგმა გაწერილი გვაქვს. მთავარი და მნიშვნელოვანი არის, რომ ვილაპარაკოთ ჩვენ ჩემი აზრით არა მხოლოდ საექსპორტო პოტენციალზე და ეს არის მართლაც უზარმაზარი პოტენციალი, არამედ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის უნდა შევქმნათ უკეთესი ხარისხის პროდუქტები, კონკურენტუნარიანი პროდუქტები, ამის შესანიშნავ საშუალებას იძლევა ეს შეთანხმება. ჩვენ ახლა გარდამავალ ეტაპზე ვიმყოფები და ამ გარდამავალ ეტაპით და პერიოდში ჩვენ შესაძლებლობა გვექნება გავზარდოთ ჩვენი წვდომა 500 მილიონიან ბაზარზე და ამავე დროს ხაზი უნდა გავუსვათ, რომ 500 მილიონი ეს დიდი ბაზარი არის სიყიდველობითი უნარის მიხედვით გაცილებით დიდი და ამავე დროს როდესაც ჩვენ ევროპულ ბაზარზე ვლაპარაკობთ და მის შესაძლო ათვისებაზე, ჩვენ არ შევდივართ კონკურენციაში. არ გამორიცხავს ეს შესაძლებლობა სხვა ბაზრების ათვისებას, რაც ჩვენ უკვე გვაქვს და რაც უნდა გავაგრძელოთ ასევე. შესაბამისად, ეს ხელშეკრულება ჩვენ შესაძლებლობას მოგვცემს, რომ ჩვენი კანონმდებლობა გახდეს უფრო გამარტივდეს, მისი სირთულე არაპროგნოზირებადობა ხშირად ცუდად განხორციელებული მენეჯმენტი შეიცვალოს და ამას შესაძლოა მოგვცეს დაუშვათ ევროპულ ბაზართან უფრო ინტეგრირებისა. მოკლედ რომ ვთქვათ, როგორც ექსპერტებიც ამბობენ, ამ პროცესებს ჩვენ უნდა შევხედოთ როგორც გრძელვადიანი სარგებლის მოკლევადიან საფასურს. ეს მოკლევადიანი საფასური ჩვენი დაუღალავი შრომით, რაც შეიძლება მოკლე პერიოდში უნდა გადავიხადოთ ჩვენ და შესაბამისად დგება პერსპექტივა
უკეთესი მომავლისა. Მე მინდოდა მომეტანა ბევრი მონაცემი იმისათვის, რომ დამედასტურებინა თქვენთვის, მაქვს ევროსტატის ციფრები, რიცხვები, თუ როგორ გამოიწვია ასოცირებული ქვეყნების და ევროკავშირში გაწევრიანებული ქვეყნების ეკონომიკა. Როგორ გამოიწვია ეკონომიკის ზრდა, აქ არის ბულგარეთის, ესტონეთის, ლატვიის, უნგრეთის, პოლონეთის, რუმინეთის, სლოვაკიის და სხვა ქვეყნების მაგალითები და ანალოგიური შესაძლებლობა ჩნდება ჩვენთვისაც. Ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მუხჩაუხრელი შრომის შედეგად შეიძლება იქნას მიღწეული და ერთი რისი თქმაც მინდა, ჩვენ დღეს რატიფიცირების ხელშეკრულებით ფაქტიურად ფრთხილად დავაკაკუნებთ ევროკავშირის კარზე. Მე მინდა, რომ ეს ფრთხილი კაკუნი აღქმული იქნას ჩვენს მიერ როგორც გამოწვევა და ასევე მსმენელებისთვის ევროკავშირში მათი მხრიდანაც კიდევ შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ ამ კაკუნს გავაგრძელებთ და მოვითხოვთ, რომ ეს კარი გაიხსნას ჩვენთვის, რაც შეიძლება მალე და რაც შეიძლება ისე, რომ ჩვენ ღირსეული როლი შევასრულოთ ერთიან მთლიან ევროპულ ოჯახში. Valor.